Ხმაურიანი დებატები პარლამენტში ეგრეთ წოდებულ მასტ-ქერისთან დაკავშირებული კანონპროექტის საკანონმდებლო ორგანომ ოპოზიციის პროტესტის ფონზე მიიღო. უმცირესობა იმ 60-დღიანი ვადის გაზრდას ითხოვს, რავადაშით საკაბალო ოპერატორებმა ყველა ტელეარხი უნდა ჩართონ. ნოდარ ჩაჩუ ადევნებდა თვალს პარლამენტში მიმდინარე დებატებს და ამას ახლა პირდაპირ ეთერში ჩავთავთ. ნოდარ, გისმენთ რა ხდებოდა დებატების დროს? Ja, parlamentis xtomaze amtutebshi gamotsxadebulia shesveneba da amtutebshi gamotsxadebulia shesveneba manamde kit mastketan dakavshirebuli kanondeblobis ganxeva tskhare debatebis fondze mimdinareobda opozitsia im 60 dghiani vadis mastkeris mokmedebis 60 dghiani vadis gagzelebas kidev 20 dghit itkhovs anu khmebis datsvisa da savad archenebis ofitsialuri shedegebis gamotsxadebamde martveli gundi ki miichnebs rom opozitsia tsinastarve ganzirulia am archenebze damartskhebistvis da es dro chirdebat imistvis აზრზე შეიძლება იყოს ორი სხვადასხვა სუბიექტი, რომელსაც ურთიერთკავშირი ჭირდებათ და ერთმანეთის პროდუქტზე არიან დამოკიდებული. მაგრამ მათ შორის როგორ დარეგულირდეს ურთიერთობები, ეს უნდა გადაწყვიტოს არა კანონმა, არამედ თავისუფალ პირობებში მათმა მოლაპარაკებებმა. მეორე მხრივ, არ შეიძლება პროდუქტის მიმწოდებელი ყველა პროდუქტის ერთი და იგივე პროდუქტის მიმწოდებელი ყველა სუბიექტს ჰქონდეს ერთი და იგივე პროდუქტის შინაარსობრივად. ყველგან იყოს ყველაფერი ერთი და იგივე. ჩვენ ერთ წელში შევძლებ, როგორც კი დაპირვა გაიზრდება მაესტროსიც, მეცხრეახის და სხვა თავისუფალი არხების. როგორც კი გაიზრდება ეს დაფარჩო, მაინც შევძლებ ძლავრი საზოგადოებრივი აზრის და ძლავრი სამოქალაქო მოძრაობის წამოწყებას და თქვენ ამის შიშით რომ მეერე რო გააყალდოთ არჩევნებს და ხალხი ქუჩაში არ გამოვიდეს და ჩვენ ამის ორგანიზება არ შევძლოთ, წინა დღეს გინდათ რომ გამოვთ. ჩემთვის გასაგები არის რომ თუ რამდენად დისტანცირებული არის აეს ფრაქცია ბალალაიკა პირადად ბატონი ჯონდი ბეჭდური პროდუქციისაგან და კარგად მესმის რომ შესაძლოა მას არ წაეკითხა არც ეს კანონი, მაგრამ კანონპროექტის მიზანში თუნდაც ეს ერთი ქვეთავი რომ წაეკითხა, ის ცხადა წაეკითხავდა რომ კანონპროექტის მიზანია კონკურენტიანი წინასაარჩევნო გარემოს შექმნა, ინფორმაციის გავრცელების და მედია ხელმისაწვდომობის სტანდარტების კიდევ უფრო გამტკიცება. აორჩევლებს შეუზღუდავი ინფორმაციის მიღების საშუალების უზრუნველყოფა. სტაბილურობა ჭირდება დემოკრატია. დემოკრატია არ არსებობს ორი თვით და მეტი არა. დემოკრატიის თავი საშუალება არის კონკურენცია. კონკურენცია მათ შორის პოლიტიკური, მათ შორის საინფორმაციო წყაროების მიღებით, რომელსაც თითოეული ადამიანი იღებს. ამიტომ ჩვენი მიზანი სწორედ არის ის, რომ თუ კი ვალდებულება ჩვენ ჩავდებ, ეს ვალდებულება იყოს მთელ საარჩევნო პროცესზე და არა ორ თვეზე. მხოლოდ იმისათვის, რომ ადამიანებმა საარჩევნო პროცესის წარმართვის შესახებ შეიქმნას სრული ინფორმაცია. აი თქვენი კანონპროექტი, ბატონო პალიკო, წარმომიდგენია რა მოხდება. არჩევნების წინა დღეს გათიშავთ ამ ტელევიზიებს და მათ ყავთ საკმაოდ სოლიდური აუდიტორია, რომელიც მათ უყურებს, მხოლოდ მათ უყურებს. მაგალითად თბილისში არის საკმაოდ სოლიდური რაოდენობა იმ ადამიანებს, რომლებს კონკრეტულად იზის და უყურებს ან კავკასიას, ან მაესტროს, ან მეცხრე არს. უნებრივია თქვენ გათიშავთ საკაბელო ბაუცხებლობიდან ამ არხებს, შესაბამისად ეს ადამიანები ჩათვლიან, რომ მათ რაღაცას უმალავენ. რაღაცას, რაღაცა ფუჭდება და ამას მე მიმალავენ. ამ ადამიანებს უფრო მეტი მოტივაცია ეკრებათ გაბრაზებს, განვისხებს. უკვე დღის მეორე ნახევარში გამართება კენჭისყრები და სწორედ დამტკიცდება პირველი მოსმენით ეგრეთ წოდებული სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებული კანონპროექტი, ხოლო მას შემდეგ უკვე გამართება მეორე მოსმენით, უკვე საკომიტეტო მოსმენა, სადაც ძირითადად ასე ვთქვათ, დეფინიციები გაირკვევა თუ რა სახის ჯარიმები, მაგალითისთვის რა სახის ჯარიმები უნდა დააწესდეს იმ საკაბელო მაუწყებლებისთვის, რომლებიც სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებულ კანონპროექტს ასე ვთქვათ არ შეასრულებენ და ეთერში რომელიმე ტელეკომპანიას არ ჩართავენ. ხმაურიანის ხდომის დეტალებზე ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში.